მოკლედ ესეთი ის არის, რომ ძნელი გზები არ აინტერესებთ, ესე იგი ადამიანებს, რა ვიცი, ფულის შოვნაზეა ლაპარაკი თუ ბიზნესის გაკეთებაზე, წონის დაკლებაზე თუ სხვა რამეზე, ძნელი გზა თუ გაქვს და ყოველდღიური შრომა თუ უნდა და ბევრი რამე თუ უნდა მოიკლო, ეს გზები თითქოს ადამიანებს არ აინტერესებთ, ხო? აი ადვილი ხრიკები უნდა, ტრენინგებზეც ხდება, რომ აი მოლაპარაკების ტრენინგზე მოლოდინებს რო უკითხავთ მონაწილეებს, აი ადვილად როგორ დავარწმუნო ყველა ყველაფერში, მოკლედ და ამან დამაფიქრებინა, ესე იგი, დამაფიქრა ამ თემაზე და სულ ფიქრობ, შეიძლება ითქვას ამ თემაზე მეტნაკლებად და ესეთი ფრაზა შემხვდა, რომ ყველას უნდა წარმატებაო, სანამ ფასს არ გაიგებენ. და ძალიან ჩამივარდა თავში ეს გამოთქმა, რომ ყველას ყველაფერი უნდა.